არაფერი არ მინდა, მარტო მინდა ჩემი საბუთი რო სიცოცხლე უფრო შევიდარჩუ. ოლგამ პირადობას მითხოვს, ყველა დამცინა და სკოლაში არ დადიხა. პირადობა რო არ მაქვს, ბავშვი პირადობას ვერ აღწევს, ზოგჯერ მეტია მაგისგან. Everyone has a right to a nationality. ხუთმეტი წლის მე საბუთი მომიგეცა. ექიმთანაც დავდივარ. სიარულიც დავიწყე. სამუშაოს დავცდილობ და ახლაც დავიბადე. Everyone has a right to say I belong. ძალიან დიდი რამის მისაღებ ჩემს პირადობა, იმიტომ რომ ჩემი შვილი ისწავლის. იცი რომ კარგად იქნება და იგივე საგარეიტანაც რაც მე. ეს ახლა ჩვეულებრივ მოქალაქეები არ და სკოლა განაცხადი ადამიანები. Today is the day to end statelessness.